Ველი კარტოფილი სარდელი ძალიან მინდოდა სარდელი სალათი უმარებო ეს სალათი და აი ეს მოხე მახების ლეჩო ძალიან მაინტერესებს როგორი არ გამისინჯია ამდენი ხანია კეჩუპების ის უნდა გადავიღო ლეჩო მგონია რომ მომეწონება იმიტომ რომ მომწონს ეს ბულგარულებიანი ამბები და მოდი აბა ვნახოთ როგორი იქნება გავსინჯოთ მოტკბოა. ციტაკისი სინც აქვს. მე მიყვარს ვაქვს ამ პატარა ციტაკისი სინი ნარევები. ზოგი ვიციო თლის. Мы рапости дебит არ გავთლი ესე მომწონ. Андре патара ვიყავი. მიყვარ და მარტო. მოკიტრი და პამიდორი. Помидоры. Пошла. У салата есть какой-то шамадгенный нацелен, мне кажется. Это лечо взаим момент, она. Булгарული ძალიან მოხდა ყველაფერს. Ჩამა. ой, კოსტი და ეძინება. ახლა დავიწყენ. ხო. ალბერ კამიუს უცხო. საკითხული ისაც გაქვთ და წერ. მოგეწონეს თუ არა? ძალიან მომწონს მისი წერის სტილი. Это что?
ეს რა დაინახა იტო და აბა კატარო სარდელს არ შეჭამს. მოგეთვლება ზოგო ესეთ იყო ჩვენი ჭამის ვიდეო, ისეთ მოგეწონათ და ლაიქით გამოიწერეთ არქი. მიყვარხართ კოსმი და ჯობს თქვენ.